აი, ტბაზე, ეს არის ტბა. ტბაზე დავდივართ. იქით ნახე უამრავი ხალხია, რატო არ ტყდებაო, იტყვიან. იმიტომ რომ ზამთარში ძალიან ძლიერად იყინება ეს ტბა და დაახლოებით 40 სანტიმეტრიანი ყინული აქვს. 40 სანტიმეტრი, იცი რა მხელაა? აი. არა, ესე 20, ესე რა, 40. წარმოიდგინე, 40 სანტიმეტრის სისქე აქვს ყინულს და რას ჩატყდება შევოხერო, რას ჩატყდება. თუ გინდა იხტუნავე. იხტუნავე კი არა, დაჟე მეტსაც გეტყვი. დიდი მანქანები რო არიან, სამხიდიანები. ეგენი დადიან ხოლმე, გადადიან აქეთა სოფლიდან იქეთა სოფელზე რა. რო ეზარებათ ეხა წრის დარტყმა. დავაი პირდაპირ გადააწექი, იქ მოკლე გზა ვიცი თემა. ნეტა თუ ჩასწდომია ვინმე, საინტერესოა. არსებობს მაგის სტატისტიკა ქვეყანაზე.